დილამს მშვიდობისა მეგობრებო, როგორ ახართ? მოგესალმებით ყველას. არც თუ ისე დილას 9 არის საათი. დღეს ცოტა ჩქარი საქმიანი ვიდეო მაქვს მეგობრებო, იმიტომ რომ ვასწრებ ყველაფერს. იმიტომ რომ ეხლა საჭმელიც უნდა გავაკეთო, სახლიც უნდა მოვალაგო, სარეცხებსაც უნდა მოუთავბოლო, რომ ვთქვათ. ავიღო და დავკეცო, ახალი გავფინო, რაღაც ყველაფერი უნდა მოვაწესრიგო და მერე ნათანიკოც მოვა და წავიდე უნდა დედაჩემთან სოფელში სამი დღით. მეტს არ ვგეგმავ, მეტი ხნით და ნახოთ. ხო და მოვასწრე, ალბათ სადღაც 2-ის მერე წავალ და ორამდე ყველაფერი მინდა რომ მოვასწრა და საჭმელი დაუტოვო, აგ ეს მშიერი არ დამრჩეს ორი კაცი სახლში. ხო და ამიტომ ცოტა არ იყოს ვჩქარობ. ეს კაპოტებიც მინდა ავიღო, არ დავტოვო აქ, რომ ჯერ კიდევ არის ცხელი არა, მაგრამ კიდევ თბილია. აი ისეთი სტერილიზაცია ეს უკვე, რომ ამას მეტი რომ არაფერი აღარ უნდა. ხო და ძალიან ბევრი საქმე დამიგროვდა დღეს. თუ მოვახერხე მეგობრებო, ეხლა ნათანიკოს ერთად არ ვიცი რამდენად გამომივა. გზაშიც მინდა გადავიღო. თუმცა ერთ ვიდეოში მაქვს რაღაც ცოტა გადაღებული და უი. ნახოთ როგორ რას მოვახერხებ, ისე გადავიღებ. ის ანუ ჩვენთან სოფელში ინტერნეტი არ არის მეგობრებო. იქაც ეხლა უნდა გავააქტიურო ინტერნეტი. სამი-ოთხ დღიანი. რომ როგორმე იქედან ჩავწერო ვიდეო. ორს თუ ვერ დავდებ, ერთი მაინც მინდა დავდო და. ხო და ეს ყველაფერი მაქვს გასაკეთებელი ეხლა. მერე მინდა, უი, მინდა იქ გავირბინო უცებ. აჩმანც მოვიტანო, წავიღო დედაჩემს. ხო და ძალიან ბევრი საქმე მაქვს ეხლა მე. ეგენც იქით მინდა გავიტანო და შევალაგო თაროებზე. საბარგოში. თან ამას პლუს ვიდეოც არ მინდოდა რომ არ ჩამეწერა, მასე არ მინდოდა, ვიდეოც უნდა ჩამეწერა და არ მინდა დავრჩე ვიდეოს გარეშეც. ზოგჯერ ასეა, ძალიან ბევრი რამე მიწევს ერთად და მაგრამ არა უშავს, მოვერევი. იმასაც, იმასაც, იმასაც. ეხლა ჩაიც მინდა ცოტა დავლიო, რომ მერე რომ საქმეს ავყვები. ეს მინდა რომ სადღაც იქით იყოს თარო და დავდო. რომ ყველაფერს უყუროს იქედან კამერა, მაგრამ იქით არაფერი არ მაქვს ისეთი. და ყოველთვის მიწევს ამ ერთი ხედიდან. არა და კაი იქნებოდა ესე. ყველაფერი გამოჩნდება იქიდან და დილაზე რომ დავდო, დაბლაზეა და ნახევრად გამოვჩნდები მე. კი ამ იმას აქვს ასაწევი დასაწევი, მაგრამ მაინც არ გამოვა ლამაზად. რაც არ უნდა დაწიო, ჭერში იყურება მაინც. ისე არ ვიცი. ჩაი დავლიო, რძე დავლიო თუ აირანი დავლიო.. ყველაფერი არის, მაგრამ ჩაიჯობია, თუმცა ეს ახლა იხმაურებს მაგ. გუშინ იმდენი სარეცხი დავრეცხე, მაგრამ გუშინ წვიმდა. რაღაცნაირი ამინდი იყო, ნესტიანი და რაღაცნაირი და არ გაშრა სარეცხი. ეს ეხლა მაგ სარეცხებს წასვლამდე კილო ვასწრებ ყველაფერს და ხო, ნათანიკო მინდა წავიყვანო, იმიტომ რომ დედაჩემს ენატრება პატარები ძალიან, შვილის შვილები, შვილები. ხო, მესამე თაობა. ძალიან ენატრება, გუშინ ტელეფონზე რომ ველაპარაკებოდი, არ იცის რომ მივდივარ. მერე ვეტყვი მოგვიანებით, იმიტომ რომ მაგამ ფორი აქ იცის მერე და არ მინდა ეხლა ტყუილად გადავღალო ამბავი და მე გავაკეთებ რამეს. ხო და რომ ველაპარაკებოდი, რაღაცეებს ამბობდა, მენატრებიანო ჩამოსვლა კაი იქნებაო, მარაო რომ ჩამოვიდეო, მერე უკან ამოსვლა ამ ბარგებითო, იმითო, მასეო არ მინდაო, თან ცხელა მაქითო და რაღაც უწუნებდა რომ უნდოდა პატარების ნახვა და მე რადგან მქონდა გეგმაში დღეს წასვლა, მიმყავს სამი დღით რაც ნათანიკო და ვნახო როგორ არა, ჩემთან სულ დარჩება, საერთოდ არ აქვს პრობლემა, არავის არ მოიკითხავს, ოღონდ ჩემთან იყოს, დარჩება, მაგრამ რადგან სიცხეები ქონდა ორჯერ, ცოტა მაგის მეშინია, რომ იქაც რამე სიცხე არ მიცეს, წამალიც წავიღო. და ნუ სამი დღე ეხლა ისეთი ბევრი არ არის და შორსაც არ ვარ, ღმერთით ლამაზად იქნება და რომც რამე ერთ საათში ამოხვალ და ამოვა და რომელიმე და წამომიყვანს. უყვარს ეხლა ნათანიკოს გარეთ სირბილი ძალიან და იქ ეზოც არის და ყველაფერი და ირბენს იხტუნავებს, უბრალოდ რამდენად დავიმორჩილებ ეს არ ვიცი. სახლში ვერ შემოვიყვან ვიცი და ისიც მინდოდა ცოტა დედასთან რომ ავიდოდი, დავხმარებოდი რაღაც გამეკეთებინა. კი ეხლა ყველაფერს ალაგებს და ყველაფერი მიწკრიალებული აქვს რომ იტყვიან, მაგრამ ეხლა რაღაც ვთქვათ ფარდა, ჭაღი რაღაც ასეთებზე ხომ ვერ ავადა, ხომ ვერ გაწმენს მან და რაღაც მასეთები მინდოდა გამეკეთებინა, სადაც მისი ხელი ვერ მივა, ის მაინც მე მექნა, მაგრამ ეხლა ვნახოთ რამდენად მიზამ რა, რაღაც ელემენტარურს მაინც გავუკეთებ, რადგან მივდივარ და ეხლა დედაჩემს სანამ შეეგუება ნათანიკო, ცოტა არ მივა მასთან, თორე მერე მივა და ძალიან თბილია ხომ, იცით ისედაც ნათანიკო თბილია, ყველასთან მიდის, ყველა უყვარს. უბრალოდ ეხლა დედაჩემთან იმდენად არ არის შეჩვეული. აქ კი, აქ როცა ჩამოდის ზამთარში, მომყავს და ნახულობს დედაჩემი და პირველ დღეს უჭირს და მერე იმაშვება, მაგრამ უახლოვდება, მაგრამ ეხლა იქაც ისე იქნება და სანამ მიეჩვევა ჩვენ უკვე წამოვალთ. მაგრამ კაია ცოტა ხანს, ეხლა დღეს და ხვალე ისედაც ჩემთან უნდა ყოფილიყო ნათანიკო. ხო და ბარემ წავიყვან და იქ იქნება, რა მნიშვნელობა აქვს. დარჩენით დარჩება, ჩემთან წვება ისედაც და არავის არ იკითხავს აბსოლუტურად ჩემთან როცა არის. არც დედა უნდა, არც მამა უნდა და არც არავინ არ უნდა. ხო, დარჩენის პრობლემა მაგის შიში არ მაქვს. სულ ერთ თვეს რომ იყოს, არა აქვს პრობლემა, იქნება. წავღებ რაღაც სათამაშოებსაც, თავის ტანსაცმელი არ და რამდენი რამე მაქვს ეხლა ჩასალაგებელი, გუშინ არაფერი არ გამეკეთებია სამაგისოდ. მაგრამ ვთქვი შუადღემდე რომ არ მივდივარ, ყველაფერს მოვასწრებ მეთქი და ასე რომ მეგობრებო, ეხლა პატარა ვიდეო ჩავწერე იმისთვის, რომ დილას რომ არ მოვიდე, არ გამოვა. ხო და მაინც მოგაწოდეთ ინფორმაცია დილას რატო მოვედი ასე და. სად მივდივარ და რას ვაკეთებ. თუ მოვახერხე, აი კიდევ ვამბობ, თუ მოვახერხე რაღაც გზიდანაც მინდა ცოტა გადავიღო, იმას მაინც გადავიღებ, როგორ მივდივარ თან რაღაცნა თან კორას, რაღაცას მაინც გადავიღებ და მერე სოფლიდანაც პატარა ვიდეოებს მაინც ჩავაგდებ. რამეს ვიზამ ყოველ შემთხვევაში. ასე რომ მეგობრებო, არ ვიკარგები, მოვალ, მაგრამ აი როგორც მოვალ, ისე მოვალ, ოღონდ ეს იქნება, რომ მე რომ მიყვარს ცოტა ვრცელი ვიდეო, ცოტა საუბრები, ცოტა რაღაცები, ასეთი თუ არ გამომივიდა, რაღაცა იქნება მაინც. ასე რომ მეგობრებო, დაგემშვიდობებით ეხლა ამ ვიდეოთი ვიცი პატარა ვიდეოა, ვიცი შეიძლება არც დიდად საინტერესო ვიდეო არ იყოს, მაგრამ ჩქარობ და ეხლა ის ასეთ სიჩქარეში მაინც ვერ ჩავწერ, იქ უნდა შევიდე, იქ უნდა მივიდე, ეს კამპოტები დავალაგო და მაინც არ გამომივა, ლამაზად და კარგად ჩაწერილი ვიდეო და ჯობია პატარა იყოს და მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომ სად მივდივარ და რა ხდება. დაგემშვიდობებით მეგობრებო, არ ვიცი, ეხლაც ვჩქარობ და შეიძლება რაღაც ისე ვლაპარაკობ, დიდად შინასიც ვერ ვთქვა, სწორად და კარგად, მაგრამ დაგემშვიდობებით, არ დავიკარგები, თქვენთან ვიქნები. ბედნიერ და ხალისიან დღეს გისურვებთ და ყოველივეს საუკეთესოს გისურვებთ. წარმატებები გქონოდეთ თქვენც და ყოველი ნაბიჯი თქვენი ბედნიერებისკენ და სიკეთისკენ მიმავალი ყოფილიყოს. დროებით.